მოგესალმებით მეგობრებო, ჩემს ახსე მოზენებში დღეს ჩვენ თამაშობთ Minecraft-ს, მაგრამ მეოთხე ნაწილი გვაქვს მეთი თუ რეალობის და ვართ ბაზართან ერთად. მიესალმებით ბაზა. გამარჯობა. ხო, და რავი რა, თუ არ ცდილობ მუშაობს, ეს გვაქვს 10 წინადადება და უნდა დავამტკიცოთ სიმართლე 10 წყვილი. და რავი რა, პირდაპირ დავიწყოთ. მეგობრებო, წინა ვიდეოს გამარჯვებული კომენტარი იყო მათეთოდუა, ამიტომ მოდი დავაწყოთ ამას. მათეთოდუა. და დავარქვათ 1800. ესეც ასე, თუ გინდათ რომ თქვენც გაიმარჯოთ, უბრალოდ დააკომენტაროთ და დაალაიქოთ ამ ვიდეოზე. და რავი, ნახეთ ვიდეო. ეე, მოკლედ ჩემ პირველი წინადადების მიხედვით, პირველი მითის მიხედვით, ვარდენი მოთვინიერებულ ძაღლს კლავს ორ დარტყმაში, ხოლო არამოთვინიერებულს ერთ დარტყმაში. ამიტომ მოდი გავტესტოთ ეს დასაბა. და უნდა მოითვინირო. ოხ, არ უნდა მოთვინიერო. არ უყარ ხარბაზია. კაი. მოკლედ. ახლა უნდა დავუსვათ ვარდენი. მოიცა, აყენე, აყენე. ბუმ. და ახლა უნდა მოკვას ეს აბა ნახოთ. რატომ? არ ინძრიო. ოპა. იცის რომ უნდა? აი სუნავს მე. ოპა. ორ დარტყმაში მოკლა. კაი, ახლა არამოთვინიერებული უნდა დაასვენო. აი რა შევი, ნუკლა, ნუკლა, ნუკლა. აჰა. ცოდოა ვარდი. ოპა, იცის რომ მანდა. კაი. ძაღლმაც იცის. აბა რა მოხდება. რაღაც არც არფს არ ეგეთი. ოპა. ოპა. დაერხა. ოუ, ჩი. ერთ დარტყმაში დააკლა. მოკლედ ეს მითი და სიმართლე ყופי და რეალობა. სამწუხაროდ ორი ძაღლი გაუწირეთ ამ მითის დასამტკიცებლად. მიდი დააკან. და რავი რა, ჩვენ გადავიდეთ მეორე მითზე. მოკლედ შემდეგი მითის მიხედვით, ვარდენი წყლიდან ვერ ამოდის. ამიტომ მოდი გავაკეთოთ პატარა გუბესავით, აი ესეთი, რავი, ჩვეულებრივი რამე. შემდეგ დავასხოთ აქ წყალი. ოხ, სწორა. აჰა. შემდეგ ეს, შემდეგ ესე. და ახლა ვარდენი და დაასვენო. აჰა. და გადადიავა სურვივალში. ანდა მე გონი შემე გადახვალ. და ნახოთ აბა. ვერ ამოდის. ვერ არაფერს არ გვიზამს რა და. ოხ, შენ მოკლედ მეგობრებო, მესამე მეტის მიხედვით ბაყაყი სილვერფიშს ჭამს. ამიტომ მეტი დაასპაუნება ბაყაყი და მე დაასპაუნებს სილვერფიშს. აჰა. მოდი ცოტა მეც დავასპაუნე. როგორ ჩანს მაგარი კიდიათ ერთმანეთი, ამიტომ ეს მეტი ტყუილი აღმოჩნდა. გავაბიჭებს მეტის რისფორდა ეს ამბრუნდე როგორც. ახლა ხან გამოვიდა ეს ვერსია, ოკეი. კაი, მოკლედ ეს მითის ტყუილი აღმოჩნდა, გადავიდეთ მეოთხე მითზე. მეოთხე მითის მიხედვით, reinforced deep slates, რაც ახალ ვარდენის გამქობულში მოიპოვება, შეუძლია ვიზერის გამოკეტვა. ამიტომ მოდი გავაკეთებ პატარა ოთახს. აი ესე. მოკლედ ახლა დავასპაუნებთ ვიზერს და ნახოთ თუ ჩაიგეტება. ოპა, დასპაუნდა, გამოიცალი, არ მოკლას, ამოიცე. კრეატივში ვარ თამაში. ჩემი კრეატივი. აფრეთქდა. მეტი აბა გვაჩვენე შეინძალა. აა, როგორ ჩემს ყველაფერი აფეთქა მის გარშემო, მაგრამ თვითონ დიფსლეიტი არ აუფეთგებია. რეალობა. მოკლედ გადავიდეთ შემდეგ მითზე, ანუ მეხუთეს. მოკლედ ჩვენც კი მითის მიხედვით სვამს ახალი ვილჯეები დაემატა, ამიტომ მოდი დავასპაუნოთ ეს სოფლელები და გავიგოთ მართლა და ვა. ესენი არ გავნან ახლოს. აა, მოიცა, ქვიშაზე არ არიან, აგი აქეთ არის. ვა, ანუ სიმართლე ყოფილა, აბა ეს რა ბაიომია. ვა, არაფერი. ნუ არფს არ ტრეიდერინგ ჯერ რადგან არფერი პროფესია არ აქვს. ვა, სოფელი არ არსებობს ამ ბაიომში, ამიტომ გამიგვი.
შემდეგ მითის მიხედვით, LA შეუძლია ტოტემების გამოყენება. ამიტომ მოდი დავასპავნოთ ეს LA, აჰა, ეს ასე და ახლა ინტერვიუ უჭირავს რა. ახლა თუ დაუბრიდავთ წესი ტოტემების გამოყენების, გინდა იხმაო შენ. მიდი შენ დავბრიდე. ოპა, აი ერთ დარტყაში არ მოგდარა, მიდი. ბაზი არ დახმარება ხომ აქ ჭირდება. მოიოთ ხუჯერ. ოპა, ოპა, მოიცა, მოიცა, გამოიყენა. ა, გამოიყენა. რატო? კაი, მოკლედ ეს მითიც დამტკიცდა, რომ სინამდვილეა და გადავიდეთ შემდეგზე. შემდეგი მითის მიხედვით, TNT აფეთქების დროს თავის განადგურებულ ყველა ბლოკს აქტივს. ამიტომ მე ავე დაალაგეთ 9 ალმასი. ესე წასე. ოპა, ელე გაჩთ. ახლა ავაფეთკოთ ეს და წესით 9 ალმასი უნდა დავიდეს. რა სიტყვი იმუშავებს? არა, გონია ვაფშე. კი, დაგდო? კი, 9 ალმასი. 9 ალმასი დაგდო? ვა. კაია, კაია. მოკლედ როგორც მოიცე. უე. ოკეი, ოკეი. მოკლედ ეს მითიც დამტკიცდა სიმართლეა და გადავიდეთ შემდეგზე. შემდეგი მითის მიხედვით, ვარდენერები ერთმანეთს არ იბრძვიან, ამიტომ მოდი მე ჩემი ვარდენს გამოუშვებ შენ შენი გამოუში და წესით ერთმანეთს უნდა არ უნდა იბრძოლონ. როგორ ჩანს? ა მეგობრობე. აი ლაიშო. აა. ოპა, მედი ტოტემი ხომ მოგეცი, წავედი. არა, მოკდა. მოკდა. კაი, მოკლედ როგორ ჩანს ამათ ერთმანეთი კიდიათ და დამტკიცდა ეს მითიც. გადავიდეთ შემდეგზე. შემდეგი მითის მიხედვით, გარდიენებს, ანუ გარდიენებს ეშენიათ ბაღაყების, ამიტომ მოდი დავასპავნოთ, მიდი ჯერ შენ დავასპავნე. ეს ასე და დავასპავნოთ ბაღაყი. როგორ ჩანს გაურბის, მოიცა. კი, მართლაც გაურბის. ოპა, მართლა გარბის ამათგან. აუ, რა საკით. მოდი ორ წამს. აუ, რა ბოროტია. დამოაქცევ. აქ ჩასო. და დაგვარდიან. შენ უნდა ჩასო. ჩასი მა, მოვიდა. მოიცა, წკვეთ გაოსი აქ აურობა, თორე? აჰა. წიმ აღარით ის რაქნას. ნახე რეებში. იტო ფლეებს ეშინიათ ამ არსების და ბაყაყის ეშინია. მოგელდა შემიჩი თუ დამტკიცდა რომ რეალობა იყო. და აქ დაუნთავეთ მეგობრებო, ეს იყო ჩვენი ბოლო მითი. ვეცადეო საუკეთესო შემოვინახა ბოლოსთვის. მაგრამ ხო რა, მადლობა ბაზი არსო შემოგვიერთ და ამ ვიდეოში, თუ კიდევ გინათ კოლაბები დამინწერთ კომენტარებში და ვეცდები რომ კიდე გავაკეთო და დავამთავროთ რა. ხო, დავამთავროთ. GG's good job, ბაზი. აბა ჰე. კარგად.